27 ოქტომბრიდან. რუსთავი ორზე. ნიჯერების საყოველთაო მობილიზაცია იწყება. მაყურებლის რჩეული პროექტი. გაგიჟდით ახლა ხო? არ შეგვარგოთ არაფერი. და ნიჯერების დიდი დღესასწაული, რომელიც მუდამ მოლოდინს აღემატება. ეს თქვენი პროექტია. ნიჭიერი თქვენ წარმოგიდგენთ ახალ წამყვანებს. დამურცხლა ჟიურის ახალ შემადგენლობას და ჯერაც უცნობ უნიჭიერეს ახალ სახეებს. ეს ნიჭიერია. ეს თქვენი დღესასწაული. 27 ოქტომბრიდან ყოველ ორშაბათს 22 საათზე ნიჭიერი თქვენი პროექტი ჩვენთან.